კოალიცია ქართული ოცნების ერთ-ერთმა ლიდერმა სულხან ოქროპირიძემ ბრიფინგზე ჟურნალისტებს თრობულეთში სოფლის პროგრამის მონიტორინგის შედეგები გააცნო. მისი ინფორმაციით სამუშაოებს ჯერ მხოლოდ 10%-ია შესრულებული. რამდენიმე მოადგილე განმარტავს, რომ აქამდე მხოლოდ საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობდა. პროგრამის დასრულებას კი მოსახლეობას აგვისტოს ბოლოსთვის პირდება. ჭახათას თემსა და სოფლ თრობულეთში სოფლის მხარდამჭერი პროგრამის შესახებ მოსახლეობა ინფორმაციას არ ფლობს. მონიტორინგის შედეგად აღმოვაჩინეთ ძალიან ბევრი უზუსტობა და ლაფსუსები და არამიზნობრივად გამოყოფილი თანხები, რომლებიც რეალობაში არ შეესაბამება სოფლებში არსებულ პრობლემებს და პირდაპირ გეტყვით, სოფელში არც კი აქვს წარმოდგენა აღნიშნული პროგრამისა და იმ თანხების შესახებ, რომელიც არის გამოყოფილი. 2012 წლის პროგრამები აბსოლუტურად ორიენტირებული არის ხალხზე, თვითონ მოსახლეობა წვეთს თუ რა ჭირდება მას სოფელში.